გეტყოდათ თქვენ რომ დათო და ნინა იმ ბიჭის მშობლები არიან, აი თქვენ რომ შეურაცხყოთ რესტორანში რა. ეყლე ბავშვს. ჩვენ ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით მომხდარ ინციდენტის გამო. ჩვენ ჯერ კიდევ ასე არ გაგვიზრდია. უბრალოდ ბევრი რამე მიეწყო ერთმანეთს. დედა ყავს ალბათ. სტრესი, გარემოს შეცვლა. არ არის მიჩვეული პოლიციელებთან ურთიერთობას და ზოგადად უფროსებთან ურთიერთობას. აი მადლობა მითხრას. იმ დღეს აი დედა რო არ მოუტყანიე რა. მე უფრო ზაური ხშირად ამბობდა, მე ვიცი ძალიან კეთილიაო რა და ამიტომ აზრი აქვს ეხლა მაგასთან აი ბოდიშის მოხდას, მობოდიშებას ვეღარ. ჩვეულებრივი კაცი რო იყოსო, აი რა ვიცი შეიძლება არც არავის არაფერი არ აპატიო. ვის ძეძის მას ვაპირებდი შენ გაცილება? დათო! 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 ზოწყნა სულ ნუ.